მენტალური მომენტია, მაგრამ მენტალური პრობლემა აქვს ნაციონალურ ჯგუფს, ყოველი ეროვნების მიმართ და მათი აი ეს გაღიზიანება და საერთოდ დამოკიდებულებაც საკითხის მიმართ სწორედ აქედან მომდინარეობს. რამდენად ხშირად მოგვიწევს ამის გამოგონება, სიტუაციის მიხედვით ვიჟელებთ, იქნება სასამართლო დღეები, იქნება მნიშვნელოვანი კანონპროექტების გატანის პროცედურა, იქნება თქვა საზეიმო ვითარების ან ჩვენთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ხაზგასასმელად ამ სამოსში მოსვლა. Იქნება ამავე დროს პროტესტის გამოხატვა იმ პროცესის მიმართ, რომელსაც დღევანდელი ოპოზიცია ახორციელებს და ამ ეროვნულ სამოსში ამ პროტესტის გამოხატვა იქნება ხაზგასმული ჩვენ ამ ჩამწერმობით, როცა მოვალ საქართველოს პარლამენტში და ამის კონკრეტულად ამის გაწერა საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში არ ხდება, მაგრამ ეს იქნება ჩვენს დამოკიდებულებაზე ამა თუ იმ საკითხის მიმართ დამოკიდებული. Თუკი თქვა სხვა სტრუქტურები გადაიღებენ, შეიძლება ცერემონიალების დროს, თქვა უცხოელი სტუმრებთან დახვედრის ცერემონიალის დროს, მაშინ პროტოკოლის სამსახურმაც ამ ფორმით მიიღოს ეს უცხოელი სტუმრები. Ანუ ისეთ ოფიციალურ შეხვედრებს ან საქართველოს ტრიბუნებში, სხვა საგარეო საქმეთა სამინისტროს, თქვა თავდაცვის სამინისტროს დელეგაციების დახვედრის სტრუქტურებს შეიძლება. Თუ მე იმას კი არ ვამბობ, რომ მაინც ამა თუ იმ ფორმით ან კონკრეტულად ჩოხით შეიძლება ამ სტილიზება მოხდეს და თქვა სამხედრო ფორმაში შეიძლება გამოყენებული იქნას ეროვნული ტრანსაცმლის რაღაც ელემენტები და ამაზე იმუშავებენ დაფიქრებიან დიზაინერები, სხვა ხელოვნების სხვა წარმომადგენლები და იქნება რაღაც უფრო დახვეწილი ფორმაც კი შევძინოთ ოფიციალურ შეხვედრებზე ამ ფორმით ადამიანების გამოცხადება. თვითონ ფორმაც დასახვეწია, მე მგონია რომ თავდაცვის სამინისტრო რაღაც კონკურსიც უნდა გამოაცხადოს, რომ ეროვნული სამოსის რაღაც ელემენტი იქნას გათვალისწინებული ჩვენ სამხედროების, ჩვენი სამხედრო სტრუქტურების პერსონალის ჩაცმულობაში.